როგორ აფასებთ ამ მოვლენებს და თქვენ ელოდებით თუ არა რომ შემოსალოდნელი არა იმე არეულობა დესტაბილიზაცია ან თუნდაც გაგონებთ თუ არა აი ეხლა წინა საარჩევნო პერიოდი 90-იან წლებს როგორც ამას ხშირად აჟღერებენ ხოლმე ამ ბოლო დროს მოგესალმებით მაკა ეხლა ჭაბუა მირეჯიბს დათაზუთაშია ნათვამი რომ ბავშვ ტირისო და გავძის და იმიტომ ტირივარო და ეხლა თუ გაუვათ ამათ რა თქმა უნდა ესე იგი ყველაფერს გააკეთებენ და სახელმწიფო გადატრიალებასაც მოახდენენ რა თქმა უნდა 91-92 წლებისგან განსხვავებით ჩვენ სულ სხვა სახელმწიფო გვაქვს სხვა სახელმწიფო ინსტრუმენტები არის და სტრუქტურებია უფრო ძლიერია სახელმწიფო მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეს ზალა არის გაწაფული სწორედ აი ამისთვის რომ პროვოკაციები და გადატრიალებები მოახდინოს დღეს აი ჩემთვის იყო სრული შოკი, როდესაც ვიხილე ის ჩანაწერი საქალაქო სასამართლოს ყოფილ თავმჯდომარესა და ნიკა გვარამიას შორის, ანუ ის სატელეფონო თუ პირადი საუბარი იყო. მე აქამდე და ეხლაც ვიცი რომ საერთოდ ადამიანები აღსარებას აბარებენ სასულიერო პირებს, მაგრამ როგორც ჩანს, საქართველოსი პოლიტიკოსები და პოლიტიკასთან დაახლოებული პირები ნიკა გვარამიას აბარებენ აღსარებას. რა უბედურება ეს რომ ესე იგი საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე ეუბნება ესე იგი გვარამიას რომ ნუ რაღაცა მას გაუჭირდა და ორი კაპიკი აღარა აქვს თორე წავიდოდა და რომ ესე იგი რეალურად ძამძიმეთ არის და თურმე ვიღაც საქმეები რაღაცა პრობლემატური არის და ჯერ მე ვფიქრობ რომ აი ეს ჩანაწერი არის საფუძველი იმისა რომ დაიწყოს სისხლის სამართლის გამოძიება უშუალოდ ახლედიანთან დაკავშირებით იმიტომ რომ იქ იყო რაღაც კონკრეტული საქმე ყაჩაღობის საქმე სადაც ის საუბრობს რომ აბა ხო არ გამოვაგდებ ხო იმ ყაჩაღებსო ანუ რაღაცა გარკვეული ული დაინტერესება არის ამ საქმის მიმართ. მე არ ვიცი რომელ საქმეზეა საუბარი. იგივე ბურჭულაძის საქმესთან დაკავშირებით, ბურჭულაძის ჩანაწერიც რო გავიხსენოთ. ესე იგი ამ ადამიანს კვლავ გონია და მე ვფიქრობ რომ ესეც არის ალბათ მაწრეში რომ ეს არის კვლავაც გენერალური პროკურორის მოადგილე და ის წარმართავს პოლიტიკას. ესეთი რამე არც არ ხდება, ჩემო მეგობრებო და ამაზე დასკვნები უნდა გააკეთოს საზოგადოებამ. ეხლა გებელს აქვს ნათქვამი მომეცით საინფორმაციო საშუალებები და ადამიანებს ღორების კოლტებათ ვაქცევო და ეს ადამიანები ცდილობენ რომ ღორების კოლტებათ აქციონ, მაგრამ ეხლა ხალხი უკვე დაბძენდა და უკვე რეალურად ეხა ის ტყუილები და ის გარკვეული მასკარადი აღარ გავა, იმიტომ რომ ესეთი რამე არ შეიძლება, რომ ესე იგი სასამართლო არის ყველაზე მაღალი ინსტანცია, თქვენ წარმოიდგინეთ და ესე იგი აბარებს სასახალაკო სასამართლოს თავმჯდომარე ესე იგი ანგარიშს თუ როგორ უნდა მოიქცეს რამდენი მოსამართლეა, რაც არ უნდა მეგობრ ჯერეგერთიც ესეთი რამე არ ხდება, მოსამართლეს და სასამართლოს თავმჯდომარე გარკვეულწა შეზღუდული არის ადამიანებთან ურთიერთობაში და რაღაცა გარკვეული არსებობს ეთიკის გასაგებია. ბატონო ნიკა ძალიან შორსავალთ კონკრეტ მე ვფიქრობ, რომ მე მინდა ბატონ ავთანდელსაც მივცეთ საშუალება გამოთქვას აზრი და შემდეგ უკვე დავბრუნდეთ დებატის რეჟიმში. ბატონო ავთო, თქვენ გაგონებთ თუ არა ეს პერიოდი 90-იანების არეულობას ან ზოგადად ელოდებით თუ არა დესტაბილიზაცია რა ხდება დღეს? მოგესალმებით პირველ რიგში. მე მინდა დავეთანხმო ბატონ ნიკას, რომ დღეს სახელმწიფო არის უფრო უკეთესი, ვიდრე ეს იყო მაგალითად 2003 წლამდე, როდესაც ქალბატონი ნანა იმყოფებოდა ცესკოს თავმჯდომარედ. დღეს არის იმყოფებოდი და თქვენ სად იმყოფებოდი? ცოტა ხნის წინ. თქვენ შემთხვევით ის ადამიანი ხო არა ხარ? გაზა დავით აიას ცემაში რო ხარ? ბრავო. ოდიში ვისაუბრებ თუ შეიძლება? არა, მიპასუხე. ესე იგი, იპასუხეთ მაგაზე საცნობლად. ესე იგი დღეს ჩვენ გვაქვს უფრო ასე ვთქვათ ძლიერი სტრუქტურები, ძლიერი პოლიცია, არმია, იუსტიცია, საბაჟო და ასე შემდეგ. ანუ სახელმწიფო უკვე ჩამოყალიბდა, უკვე არსებობს ასე ვთქვათ სტრუქტურები, რომელიც სწორედ მას შემდეგ შეიქმნა, რაც 2003 წელს ქალბატონი ნანას ცესკოს თავმჯდომარეობის შემდეგ იყო ძალიან დიდი ტოტალური გაყალბება. მე პირადად როდესაც მივედი საარჩევნო უბანზე და ჩემს გარდა ჩემი ოჯახის წევრები არავინ არ იყო სიაში და მინდა დაგარწმუნოთ ყველა, რომ მე პირადად ხომ შეგახსენეთ, რომ ვიყავი ჯარისკაცი და საქართველოს ინტერესების და საქართველოს კონსტიტუციის დასაცავად საკუთარ სიცოცხლეს დევდი რისკის ფაქტორის ქვეშ, ხო? ხალბატონ, ნანას ადანაშაულებთ რაიმეს გაყალბებაში, ბატონო, რაღაც მინიშნებს აკეთებ? არა, ფაქტებს აღნიშნე უბრალოდ. მე მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ძალიან მშვიდად გამოვალ და დავიცავ ჩემ ხმას, თუ ეს იქნება ტოტალური გაყალბება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა ძალიან მშვიდად ჩვენ გავიმარჯოთ და გაიმარჯოს საქართველოს. ვინ ჩვენ, ვის წარმოადგენს ბატონი? ვის გულისხმობ ჩვენ გავიმარჯოთ ბატონო? მე ჩვენთან წარმოადგენ ამ შემთხვევაში, მაგრამ მე გულისხმობ იმას, რომ რომელი პარტიის მხარდამჭერი ხარ? აი მოდი გავიხსენოთ, ვინ ანონსებს ახლა დღესდღეობით აი ამ არეულობებს, ხო? ეს არის ხელისუფლება, რომელიც არა, დააზუსტეთ, ჩვენ გავიმარჯოთ, ვინ არის ეს ჩვენ? აი დავაზუსტებ, ახლა ზუსტად ამაზე ვსაუბრობ.
ანუ ამ არეულობას ანონსებს ის ხელისუფლება, რომელიც ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა არის ის, რომ ანუ ვისაც ემორჩილება პოლიცია, საგამოძიებო სტრუქტურები და ვისი პასუხისგებლობაც არის ის, რომ ამისი ყველაფრის პრევენცია მოახდინოს, ხო? თუნდაც იგივე კორცხელის ამბავი რომ გავიხსენოთ, იქ 100-150 პოლიციელის მობილიზება ყველაფერს იმას იზავდა, ხო? განეიტრალიზებს. ელოდებით კიდევ კორცხელის მსგავს შემთხვევებს თუნდაც? მე კორცხელის გამ შემთხვევებს არ გამორიცხავ იმ შემთხვევაში, თუ ეს იქნება გამოუძიებელი. დღესაც ჩვენ ხედავთ, რომ ეს საქმე არის გამოუძიებელი. აგრეთვე უამრავი მსგავსი ფაქტები ხდება, ხო? ამ ხელისუფლების პირობებში. და ეს ყველაფერი უნდა იქნას გამოძიებული თავის დროზე. და ეს ამის პასუხისგებლობა სწორედ ხელისუფლებას ეკისრება. დიდი მადლობა ქალბატონ ნანა, თქვენ გამორიცხავთ. არა, მე გიპასუხებ თუ თქვენ შემთხვევით ის პიროვნება ხო არ ხარ ზაზა დავითაიას ცემაზე რო ხარ ბრალდებული? ხარ თუ არა? კი ბატონო, მაგაზე მოგახსენებ ზაზა დავითაიას, როდესაც მე შევხვდი ქუჩაში ქალაქში, ხო? არა, დეტალები არ მაინტერესებს, ბრალი წაყენებული ჰქონდათ და მე ერთად ვისი განაჩენი არსებობს. თქვენ საერთოდ რაზე ლაპარაკობთ? რატო იწვევთ ეთერში ადამიანს, რომელსაც ჟურნალისტი ყავს ნაცემი? ეს რა არის? კოლეგიალობა ხო უნდა არსებობს? ბატონო, ავთანდეს ახს განსხვავებული პოზიციას ხარ? განსხვავებული პოზიციის გამო რომ დავლეწო აკაურობა უნდა დამიძახოთ, როგორც აქტიური ადამიანი და ჟურნალისტი ყავს ნაცემი. ადამიანი მედგა 9 მეტრაში და შემაგინა ამ ადამიანმა და ეს იყო უბრალოდ აღელვების ნიადაგზე. და სასამართლომ რა თქვა? ჩვენ არ ვართ პროგრამები და ადამიანების ქმედების შეფასებას სასამართლო იძლევა. სასამართლო შეფასებიდან გამოვდივარ ზუსტად და სხვისკენ ხელის გაშვერას იმ პარტიამ ჩვენ გავიმარჯვებთ, რომ იძახეს აი ამისთანებს რომ ეყრდნობა, იმიტომ რომ აგებს არჩევნებს. კორცხელის ამბავი რატო არ არის გამოძიებული? იქ რა ხდებოდა? კორცხელის ამბავში არის, ხო? მე მეკითხებით? აბა შეიძლება ხელისუფლებას მე რატო მეკითხებით? მე გეუბნებით დამდგარ განაჩენზე. თქვენ ილაპარაკეთ იმაზე, რაც გაქვთ სადაო. მე ვამბობ, რომ თქვენ არ გაქვთ მორალური უფლება ამ სტუდიაში რამეზე ილაპარაკოთ. და ახლა აზრს ვერ შემაცვლევინებ, მით უმეტესაც სიმართლის შეცხარეზე. თქვენს ხარეზე სიმართლე კი არ არის, თქვენს ხარეზე არის ხელისუფლება, რომელიც მუდმივად ოპოზიციაში ყოფნის დროსაც, ხო? მუდმივად კარვების ქალაქებს დგავდა, იქ რაღაცა პოლიციელიც კი იქნა გატანილი მანქანით და რას ლაპარაკობ? რა არ არის ხო ეს პოლიციელი რომ გაიტანეს მანქანით და რას ლაპარაკობ? ექსპერტიზის დასკვრადებს თქვენ საერთოდ თუ ერკვევით საკითხში და გაარკვევთ სხვადასხვა ხმ ხელისუფლების დროს სამხარეულის ბიუროм დადო დასკვნა რომ ეს იყო ფალსიფიკაცია. მე ბატონს მინდა შევეკითხო ერთი წამით. თქვენ მერვე საპრობილეში ხო არ მუშაობდით ისე რაღაც? არ მუშაობ. არა, იმიტომ რომ ინფორმაცია გადავხედე მე და თქვენ ჩვენზე არსებობს. არანაირი შეხება არ მქონია. არანაირი შეხება არ მქონია. ნუ ფაქტები, რა ვიცი, მედიაში ასე ვრცელდება. მე ერთი რამე მინდა. ამაზე სასამართლოში და შეკითხვა. ამაზე ბატონო, რომ მედიაში წერია მაკადა, ეხა ის განაჩენი, ეხა მე მინდა დავეთანხმო ნანას, იცით რა შეიძლება? თქვენ შეიძლება არ ციცოდეთ ეს, იცით? შენ თქვენ ეხა არ ვიცი რა კონფლიქტი მოგივიდათ, მაგრამ რაც არ უნდა მოგივიდეს და ეხა თქვენ თუ კანონმორჩილი ადამიანი ბრძანდებით, არ შეიძლება ჟურნალისტზე ხელის აღმართვა, თქვენ სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი მუხლი, დევნის მუხლით აღარ გასამართლებული და განაჩენი არსებობს და უხერხული არის ცოტა ეხა. იცით, ერთი წამით მე გისმენდი თქვენ და თქვენც მომისმინეთ რა. მე ვფიქრობ, რომ სწორედ არის სახე დღევანდელი გადაცემა იმისა, რომ ისეთი ადამიანები უჭერეს ეს ნაციონალური მოძრაობა. და ხსმენიათ, რომ უეცარი აღელვების ნიადაგზე, ხო? როდესაც არა, განაჩენი აღელვებით ბატონო, ნახევარ მეტრაში შედგას ადამიანი და დედას გავინით, ხო? არ შეიძლება, არ არის შეიძლება, რომ უეცარი აღარ ხელი აღმართოს, იცით რა არის? ხა თქვენ ერთი წამით საქართველოს კონსტიტუციის დასაცავად, ხო? საკუთარ სიცოცხლეს დებდი რისკს. არა, მომისმინეთ. ჟურნალისტი ხელის აღმართვა არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში, მაგრამ სამწუხაროდ ეს თქვენმა საყვარელმა ხელისუფლება ვერ ისწავლა, ვერც მაშინ, ვერც ახლა სწავლობ თქვენ, იმიტომ რომ ეხაც უსწორდები ჟურნალისტებს და აი ესეთი მაგალითები უამრავია და მე კიდე ერთი მინდა ვთქვა. დღეს აი შეიძლება ვიღაცა დღეს უკმაყოფილო იყოს საქართველოს ხელისუფლებით, მაგრამ მე ერთი მინდა ვთქვა. ვინც კი დღეს ნაციონალური მოძრაობის აი ესეთ იდეებით არის ახსავსე და აპირებს რომ ხელი ხმა მისცეს ნაციონალურ მოძრაობას, ის აძლევს სამომავლო თავისივე თავის გაუპატიურებას ხმას, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ნახევარი საქართველოს ლამის გაუპატიურეს. ციხეები აავსებს. ეხლა ჩვენ ხშირად საუბრობთ რეპრესიებზე 37 წელზე. 37 წელზე მეტი არ იყო რაც გააკეთეს ამათმა. თქვენ გონიათ ნაკლები გააკეთა სააკაშვილის რეჟიმმა, ვიდრე ის 37 წელიში გააკეთა იმ რეპრესიების დროს. და მე ვფიქრობ, რაღა უნდა ვანახოს საზოგადოებას, არაერთი ჩანაწერი ვნახეთ. ეხლა რაღაცა კორცხელზე საუბრობს ვაჟ ბატონი. რა კორცხელი? იმ კორცხელზე ადამიანები გასამართლებული არიან? ასე გიგება ერთი წამით და მე მოგისმენთ, მე არ გაჭერე
იქნებოდი თქვენ იმ საქმესთან დაკავშირებით ჯერ ერთით მიეცათ ადამიანები პასუხისგებაში და ჯერ ერთი ის საქმე არ დასრულებულა და იმ საქმეში კიდევ სხვა ყველაფერი შეიძლება შემოტრიალდეს კიდევაც რა უამრავი მტკიცებულება არის რომ იქაც ინსპირირებული არის ნაციონალური მოძრაობის მიერ ზუგდიდში ეხლა ხან ჩატარებული ოპერაცია სადაც უმოწყალოდ ცემეს ახალგაზრდა გოგონები და ესე იგი ტვინი შერყევა აქვთ მიღებული აი ყველაზე დიდი უბედურება ის არის რომ კორცხელზე მეტი სალაპარაკო არ აქვს და ის კორცხელზეც კიდევ მიცემული არის ხალხი პასუხისგებაში და ამასაც ამახიჯერ ფაქტს და მე კიდე ერთი რამე მინდა ვთქვა. უკაცრავად, გორშიო თავისუფალი ზონის ადამიანები ჩვენ ერთი რამე, ჩვენ ვერ ხედავთ განსხვავება. საერთაშორისო ორგანიზაციები, ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტი, სახელმწიფო დეპარტამენტი, საელჩო, საერთაშორისო ორგანიზაციები აღნიშნავენ, რომ შედარებაც არ არის დღევანდელი გარემო, საწინასაარჩევნო გარემო, წინა წლებთან ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე, ახლა ხარვეზები და პრობლემები რომ არის, კი ბატონო, არის. ბატონო ნიკა, აბა რატომ არის სულ ეს მოლოდინი რაღაცა გარკვეული ამ არეულობის, დესტაბილიზაციის ესეთი განცდა რატომ აქვს საზოგადოების ნაწილს? ეხლა თქვენ ჟურნალისტი ხართ, არაერთი ჩანაწერი გავრცელდა, რომ ის ავთენტურება დადასტურებულია უკვე თავიდან გაიხსენეთ რა ჩანაწერი გავრცელდა გვარამიასა და სააკაშვილის შორის, სადაც ორსული ქალის მოკლას ითხოვს სააკაშვილი გასროლას, გამოსროლას, მე კიდევ არაერთი ჩანაწერი გავრცელდა. ერთი რამე მინდა ვთქვა, რატომ გონია ვიღაცებს, რომ რაღაცა იმუნიტეტი არსებობს, რომ შენ ხარ რაღაცა ტელევიზიის ჟურნალისტი, ან თქვა რეალურად ტელევიზიის მეპატრონე თუ დირექტორი. ჩვენ ყოველდღე ვხედავთ რომ თქვენ როგორ გონიათ მოწოდება კონსტიტუციური წყობილების ძალადობრივი ცვლილებებთან დაკავშირებით არ არის დასჯადი. ეს არის კოდექსში გაწერილი, სისხლის სამართლის კოდექსში გაწერილი მუხლი, რომელიც ისჯება. სამწლიანია სხვათა შორის სასჯელი და ყველა დღე ვხედავთ ჩვენ რომ მოწოდებები ისმის რიგი ნაციონალურ მოძრაობასთან კონტროლ დააკავშირებულ ტელევიზიებიდან რომ ეს ხელისუფლება უნდა მოიცილოთ, ჩამოვაგდოთ. ეხლა აგერ ეხლა როგორ შეიძლება ადამიანმა გააკეთო განცხადება უგულო იყოს სახელმწიფო ინტერესები, აგერ ჩემთვის ყველაზე საპატივცემულო ნანა დევდარიანის ის ყოფილი ცესკოს თავმჯდომარე და ამბავს ადამიანი რომ ესე იგი ჩვენო ცესკოს კი არ დაველოდებითო. ის ლევან თარხნიშვილის ცოლი რომ დაითვლის ხმებსო, ის თუ მოგვანიჭებსო ჩვენ უპირატესობასო, აიო მე მაგიწყდებაო საკითხიო. ჯერ ესე იგი ვის გაუგია რომ ეგზიტ პოლი წდებოდეს ვინ გაიმარჯვებს და ეს დაანოსა ხო მათ სულიერმა ლიდერმა სააკაშვილმა, ალბათ მასაც აბარებენ ახსარებებს იქ რო ჩადიან ნაციონალური მოძრაობის და მასთან დაკავშირებები როგორც გვარამიას აბარებენ ახსარებს. ბატონო ავთანდეს მიუცეთ საშუალება გაქცეთ პასუხი და შემდეგ ალბათ ნანას მინდა ვკითხო. არეულობაზე მათ ეს გამომდინარეობს მათი განცხადებებიდან, მათი ქმედებებიდან და მათი კონკრეტული ნაბიჯებიდან, თორე ხა ჩვენ ხაერში ხوار მოგვაქვს ეს სიტყვები არა, ისინი იძახიან ამას რომ ქვაქვაზე არ დატოვებენ წალენჯიხიდან, წამოვლენ, გაისვრიან, გამოისვრიან და დაიწყებენ არეულობას. ეს მათი სიტყვებია. ბატონო ავთო გისმენთ თქვენი პასუხი ამ ბრალდებებზე. ესე იგი ბრალდებები წამოვიდა იმასთან დაკავშირებით, რომ აი განის ციხესთან და დაგავიანასთან დაკავშირებით, ხო? ეს სტატიები ასავალ-დასავალში გაჩნდა მას შემდეგ, რაც აი ეს ინციდენტი მოხდა, ხო? და სხვათაშორის ამაზე წუხილი მინდა გამოთქვა. უბრალოდ ეს იყო ვერც არის აღელვების ნიადაგზე. და ამის შემდეგ გაჩნდა ასავალ-დასავალში სტატიები, თითქოს მე განის ციხეზე მუშაობდი, რაც იყო მტკნარი სიცრუე და რაღაცეებს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თუ ამ ადამიანებმა ამოიცნეს, რომ მე იქ მუშაობდი და რაღაცეებს ნაშევოდი, ხო? რატო არ იჩივლეს? მაგრამ როდესაც მე შევიტანე სარჩელი, იცით რა მოხდა? 2 წელია სასამართლომ გაწელა ეს საქმე და ეხლა 28 ოქტომბერს ველოდები ამ სასამართლოს. კარგი, გასაგებია. გასაგებია. მოდით კერძო დავაზე ნუღარ გავაგრძელებ საუბარს. აქ ჩვენ ამას მაინც ვერ გავარკვევ. დაანონსებს, ხო? ამ არეულობას აანონსებს ხელისუფლება, ვისი პასუხისგებლობაც არის, რომ ეს ყველაფერი არ უნდა დაუშვას. და ეს ხელისუფლება, როდესაც იყო ოპოზიციაში, ხო, ყოველ წელიწადს დებოშებს მართავდა, კარვების ქალაქებს გავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? გვახსოვს ასევე მანქანით გატანილი პოლიციელი და უამრავი მსგავსი პარტი. ტყუილს ამბობთ ეხლა. ნუ ტყუილს ამბობთ და ტყუილს ამბობთ. მე შემიძლია ეხლა გიჩივლო თქვენ. შემიძლია გიჩივლო ტყუილზე. ეს ტირაჟირება ახთენ სიცრუისას მედით. ასე მე წარმოვადგენ იმ დოკუმენტს, შევეცდები რომ წარმოვადგინო თქვენ ნამდვილად მუშაობდით ციხეზე. ეს ინფორმაცია ამის გამოთხოვა შეიძლება და გამოვიდეს. კი ბატონო, 28 შეგიძლიათ მომზადეთ 28 ოქტომბერს. ამ ინფორმაცია შეიძლება საჭიროა. შეგიძლიათ მომზადეთ 28 ოქტომბერს სასამართლოში და იქ წარმოვადგინოთ. კარგი, გასაგები ეგ ალბათო ნანასთან მინდა შეკითხვით გადავედი. ეგ ალბათო ნანა ბატონმა ავთანდილმა შეგახსენა 2003 წლამდე და ასე შემდეგ, როცა თქვენ იყავით ცესკოს თავმჯდომარე. ხედავთ თუ არა რაიმე მსგავსი
არსებას, აი რა პარალელებს გააკეთებდით მაშინდელ არეულობას, უბრალოდ არეულობა 2003 წელს იყო. როდესაც სწორედ მაშინაც ასე ანონსდებოდა თითქოს რომ გაასაჩივრა გარკვეულმა პოლიტიკურმა ძალამ ხმების დათვლა, მათ არ მოეწონათ ეს შედეგი რაც დადგა. დღესაც თითქოს იგივე ანონსდება. აი ამ რესურსზე არის თუ არა შესაძლებელი იგივე მოვლენების მომსწრე გავხდეთ და ხელისუფლება აი ამ გზით შეიცვალოს როგორც მაშინ. მაშინ რომ ამოვწუროთ 2003 წლის თემა, ახლა არ მგონია ბატონი ავთოსალაპარაკო იყოს ეს, იმიტომ რომ რა ენაზეც ის ლაპარაკობს, იმავე ენით უპასუხებ. მაშინ რატო არ ვარ მე გასამართლებული იმარჩევნების გაყალბებას? მარტივი მიზეზით არანაირი გაყალბება არ მომხდარა, ეს იყო მხოლოდ საბაბი სახელმწიფო გადატრიალების მოსაწყობად, რომლის სათავეში იდგა მიხეილ სააკაშვილი. ეხლა რაც შეეხება იმ შედეგებს, რითაც უკმაყოფილო იყვნენ, გავიდა 6 პარტია პარლამენტში და მაგაქ თხოვთ გაიხსენოთ, რამდენი ხმა მიიღო იმდროინდელი პრეზიდენტის პარტია. რამდენი უნდა მიიღო, რომ აღშფოთება ყოფილიყო და გაყალბებაზე ყოფილიყო საუბარი? დაახლოებით მაინც. შევარდნაძე. ხო, აი რამდენი მიიღო? რამდენადაც მახსოვს, დიდი განსხვავება არისო პირველი ადგილი ქონდა შევარდნაძეს და შემდეგ იყო საკაშვილის ვარდნაძე. ეს პარტია ბატონი ავთოვისა ვიზეც ამბობს, ჩვენ გავემარჯვებთო და მაგოცნებას ახდენა არ უწერია. ის პარტია, რომლის წარმომადგენელი გიგა ბოკერია, შემდგომ არჩევნებზე უკვე ამბობდა 30% ჩვენ ისედაც ჯიბეში გვაქვს ხმების, იმიტომ რომ ხელისუფლება ვართო და შევარდნაძის პარტია მიიღო 21%, 21-ზე ნაკლები. 20% ქონდა აღორძინებას და 19 და რაღაც ქონდა მიხეილ სააკაშვილს. სააკაშვილის მოთხოვნა იყო გამიყვანეთ პირველ ადგილზე. როგორ უნდა გამეყვანა? ვისთვის მომეჭრა ეს პროცენტი? მან მაგდენი მათემატიკაც არ იცის, რომ 100% ვერ გაიზრდება ვერანაირად. ისე იგი ვიღაცას უნდა წაართვა და მისცე რომ გახდა. ჯერ ერთი ამას არ ვიზავდი და რა თქმა უნდა არ გავაკეთე. და მეორეც ის, რომ არჩევნების შემდეგ ამ გაყალბებაზე დამთავრდა ლაპარაკი, უკვე მეტყველებს იმაზე, რომ თვითონ სააკაშვილმა და მისმა დღევანდელმა მეგობრებმა ჩინებულად იციან, რომ ეს იყო ყველაზე სუფთად ჩატარებული არჩევნები. ეხლა რაც შეეხება დღევანდელზე პარალელებს. პარალელები არის, დიდი ფილოსოფოსი კერკეგორი ამბობდა, რომ ისტორიას ერთი ჩვევა აქვს, პირველად ხდება როგორც ტრაგედია და მეორეჯერ როგორც ფარსიო. ეს არის კარიკატურა 2003 წელს. ჯერ ერთი იმიტომ, რომ ანუ გარკვეულ ნიშნებს მაინც ხედავთ. ნიშნები, რა თქმა უნდა, ეგზიტ პოლებით დაწყებული, დაუჯერეთ მხოლოდ რუსთავი ორის ეგზიტ პოლებს, რომელსაც ატარებს არჩევნების მართლაც რომ შტატიანი გამყალბებლის მეუღლის კომპანია. პარალელური ხმის დათვლა. შემდეგ ის, რომ რეიტინგები აბსოლუტურად არარეალური რეიტინგები ქვეყნდება და ასე შემდეგ და კიდევ გაფრთხილებები და ცალკეული ექსცესები, მაგრამ ის, რომ მათ შეძლონდა ეს ყველაფერი ერთიან რესურსში მოაგროვონ და რაიმე სერიოზული დესტაბილიზაცია მოაწყონ, ამის საშუალება მათ არ აქვს. იქნება ცალკეული ექსცესები, ერთადერთი რაშიც მე ბატონ ავთანდილს დავეთანხმები და რაც ნამდვილად ასეა, ხელისუფლების მოვალეობა აღკვეთოს ყოველგვარი დესტაბილიზაციის მცდელობა. ნუ რავის, ნუ ეშინია, რომ ამას გაასაღებენ როგორც პოლიტიკურ დევნას. სურო ხმა არ მოიღო, ნაციონალური მოძრაობის წევრები მაინც ილაპარაკებენ, რომ ჩვენ პოლიტიკურად დევნენ. ამიტომ არჩევნებით უნდა განიდევნონ ისინი. სხვა გამოსავალი აქედან არ არის. დიდი მადლობა და ბოლო შეკითხვა მინდა თაკო ჩარკვიანს დაუსვა. არეულობაზე კი თქვით თქვენ, რომ იმდენად არელოდებით, რამდენადაც არის საუბრები ამ თემაზე. პარალელებთან დაკავშირებით რა სიტყვით? აი ქალბატონმა ნანა მოკლედ მიმოიხილა 2003 წელი და დღევანდელობა. არის თუ არა თითქმის იგივე შეგრძნება, იგივე განცდა გაქვთ თუ არა? შესაძლოა თუ არა მსგავსი სცენარი გამეორდეს? ჭირა, საერთოდ ხმების დაცვა მგონია რომ მანამდე იქნება თვითეული ხმის დაცვა თვითეული პარტიის მიერ. მაგრამ 4 დღის განმავლობაში ამ ამას ბოლო პერიოდში იქნება, რა თქმა უნდა, ყველას ეხება ეს, აბსოლუტ ყველა უნდა დაიცვას, ვინც ოპოზიციაშია. ხმა ეს ბუნებრივია დემოკრატიული პრინციპით. უნდა გააკეთონ, მაგრამ აი ხა უსმენდი და აი ესეთი ისტერია რო არის, რომ კიდევ რომ ნაციონალური მოძრაობა ძალიან მაგრად გავა თუ არ გავა. ეს ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ხელისუფლების. აბა ჩემი ბრალი ხო? რა უნდა ეკნა ხელისუფლებას? 4 წელი რომ მოხვედი მარტო ამ სტუდიაში, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეთერი არ გამომიტოვებია რომ ეს არ მეთქვა. ნანა გთხოვ და ამეთანხმო. ამოჩემებული ხო არ მყავდა ის ხელისუფლება, რომელსაც ხმა მივეცი?
საერთოდ არ მიმიცი არასდროს ხმა. მე იმ რიცხვს მივეკუთვნები 2003-ში რომ არ მისცა ხმა მიხეილ სააკაშვილს. ესე ვიყავი იმ 1%-ში ვიყავი, რომელმაც არ მისცა ხმა, მაგრამ იმიტომ კი არა, რომ ცვლილება არ იყო საჭირო, ცვლილება საჭირო იყო აუცილებლად. რაზეა საუბარი? ჯერ ფონი იყო ისეთი სოციალური, მაშინ ძიმე ფონი იყო, რომ ბუნებრივია მოთხოვნილება, როდესაც რაღაცა ჩაბნელებულია, რაღაცა სოციალური მდგომარეობა მძიმდება, მოთხოვნილება აქვს ხალხს, რომ რაღაცა შეიცვალოს. მაგრამ მე კონკრეტულად არ მიმიცია მაშინ ხმა, ვღელავდი აი ამ ადამიანის თაობაზე რაღაცნაირად. მე მაშინ ვთქვი, რომ იცით, დავახასიათე ესე და არ მოეწონათ ეს სიტყვა, მაგრამ კვლავ გავიმეორებ, თვლიდი რომ იგი იყო ნიჭიერი ავანტურისტი, გაუწონასწორებელი, აი რაღაცა მთელი რიგი რაღაცები მქონდა ჩემ და მე ვღელავდი, რომ ის საჭესთან ვღელავდი, რომ პირველი ჩემი შენიშვნა იყო მის გაუწონასწორებლობასთან დაკავშირებით, თორემ მის ნიჭთან დაკავშირებით მე არასოდეს პრეტენზია არ მქონია, ეხლა თვლი რომ ნიჭიერი კაცია. მაგრამ 4 წელია მოსული ხარ, 4 წელია ვყვირით ოპოზიციაში სამოქალაქო სექტორი განსაკუთრებით, რომ შენმა დანიშნულმა პროკურორმა გარიგება მოახდინა. მოყავს სათავეში გირგულიანის საქმეზე ხელის მომწერი რუსიძე. პროკურატურაში მრავლად მოყავს სრულიად თაღლითი ადამიანები და მე გაოცებული ხარ, რომ შეიძლება ვიღაცამ რაღაცა პატარა დესტაბილიზაციები გაგიკეთოს. ეს როგორ წერება? თუმცა თავის ვაი ბოლო გამოსვლაში ბიძინა ივანიშვილმა სწორედ ამას გაუსვა ხაზი, რომ ეს 4 წელი იყო არ შეიძლებოდა მაშინვე დაგვეპატიმრებინა, მაშინვე გაგვედერნა. ერთი წუთი ეს არც ბატონი ბიძინა ივანიშვილის გაპატიმრებას. ეს არც ბატონი ბიძინა ივანიშვილის გადასაწყვეტი იქნება და არც რომელიც მოვა იმისი, არც რომელიც იყო მისი გადასაწყვეტი არ არის. სამართლიანობის აღდგენა ეს არ არის სამართლებრივად და სახელმწიფოებრივად ერთი ნის გადასაწყვეტი. სამართლებრივი აღდგენა ეს არის ურთულესი პროცესი, რომელიც დემოკრატიულად უნდა წარიმართოს, თუ სახელმწიფოებრივად ვაზროვნებთ. ამას ვერც ბატონი ბიძინა გადაწყვეტს და ვერც შესანიშნავი ადამიანი, რომელიც კიდე მომავალში 10 წლის შემდეგ მოვა თუ 20 წლის შემდეგ მოვა თუ 5 წლის შემდეგ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს არ არის ერთი პერსონის გადასაწყვეტი. დღეს ბატონმა ბიძინამ თავისუფალი დემოკრატები ახსენა და არ შემიძლია ეს ისე დავტოვო. ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ, მაგრამ უნდა ვთქვენ, რომ დელი ნიუსია და ვერ გავივლი იქით, რომ მეორე ადგილზე, ნუ სავარაუდოდ ფიქრობენ, რომ აი როგორ იქნება, იმიტომ რომ მეც მაქვს ინფორმაცია, რომ კარგად მიდიან თავისუფალი დემოკრატები, მაგრამ რა შეიძლება საქმე? კი, მაგრამ ეხლა მიხვდნენ, რომ დიახ, ესეთი ახალგაზრდა ძალა და ძალიან პატიოსანი ძალა, როგორც თავისუფალ დემოკრატებს ხართ, დასაკარგი საქართველოს ასეთი ფუფუნება გვაქვს, რომ ჩვენ ასეთი ახალგაზრდა ძალა დაგვეკარგა. ჩვენ 4 წელი გვესმის ხელისუფლებისგან კაბელების ხალხის დაჭერებზე საუბარი და სამართლიანობის მართლა გაუბედურებული გირგვლიანი საქმეზე ხელმომწერი მურუსიძე მოსამართლად მოგვიყვანეს და კაბელების საქმეზე მტკიცებულებები ვერ დადეს და ის ხალხი კიდევ ზის. და დღეს ვიგებთ, რომ თურმე არ ყოფილა უზნეო ხალხი ალასანიასთან. აი ამიტომ ვამბობ, დროზე უნდა ვიფიქროთ სწორად, სამართლებრივად და იმ ნაციონალურ მოძრაობის დროს. ადამიანები, რომლებიც უბრალოდ მუშაობდნენ იმ პერიოდში, ყველა ბანდიტი კი არისო, ვინც მსახურობდა იმ დროს. ისინი კი არ უნდა გაეყარათ სამსახურებიდან. არა, გარიგება არ უნდა მომხდარიყო სადისტებთან და მანიაკებთან. აი, ხვდებით აქ რაღაცა უცნაურად მოიქცა ჩვენი ხელისუფლება. კიდევ ვიმეორებ ეთერში, ეს ყველაფერი დღეს რომ კიდევ კანკალია და 4 წელი რომ თუ თავისუფალი დემოკრატები სიტყვაზე ვამბობ ამას, იმიტომ თვითონ თქვა ბატონმა ბიძინამ, არ გავლენ მეორე ადგილზე, ვთქვათ სიტყვაზე ვამბობ, კიდევ უნდა 4 წელი იკანკალოს ქართულმა ოცნებამ, რომ ვაი ნაციონალური მოძრაობის ის ნაწილი ის ფთა არ მოვიდეს სათავეში, რომელსაც ხელია გასრული დანაშაულებებში? მაინტერესებს რატო ვამბობ, იცი მაკა, კიდევ მინდა დავასრულო ყველას. არც იქ აქვს გასრული ხელი, ასე არ არის, იმიტომ რომ ამომრჩეველი დიდი ყავდა გაუყალბებლად იმ ნაციონალურ მოძრაობასაც. საუბედუროთ თუ არა, ასეა და რა უკნა მოვიდნენ. ბატონ ავტოკემულარიას მინდა მივცე საშუალება, რა ელოდებით 8 ოქტომბერს, ბოლო რამდენიმე ფრაზით მითხარით და ბოლოს ნიკამ ჟავანაძე დაასრულებ. დიახ. იმედი მაქვს მომეცემა საშუალება და რა ვინ არ ჩამეჭრება საუბარში. არა, საუბარი არ გამოვა, რამდენიმე ფრაზა უნდა თქვა ხოლმე.
მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ხელისუფლება მოსული ამ ქვეყანაში იმისათვის, რომ საქართველო დააპაუზოს. მათ გამოიყენეს თუნდაც ბავშვის ტრაგედია. გამოიყენეს თუნდაც ბავშვის თოთო ბავშვის ტრაგედია, რომ ხელისუფლებაში მოსულიყვნენ როგორმე, ხო? ამ ადამიანებმა შკირინიკოვი გაუშვეს პოლიტპატიმის სტატუსით, გაუშვეს ტრისტან წითელაშვილი პოლიტპატიმის სტატუსით, რომელიც ღიად გამოხატავს რუსეთისადმი მხარდაჭერას. და ეს ადამიანი შეუშვეს თავდაცვის სამინისტროს ობიექტებზე, სადაც არ შეიძლება და მისი შეშვება. ვერ ადასტურებთ ამას, არ გინდათ ეხლა ამის ლაპარაკი. ვერ ადასტურებთ. კოდორი უკაცრა ბოდიში რა. კოდორი 2007 წლის სპეცრაზმელები როგორ თანმიმდევრობით საეჭო ვითარებაში იღუპებიან და უბრალოდ საქართველოს. დიდი მადლობა ბატონო, და ნიკამ ჟამანაძე დაასრულებს. რუსეთს არ შეუქმნას რაიმე პრობლემები. მე ვფიქრობ, რომ 2003 წელი არ დგას დღეს და არც 92 წელი, რომ რაღაცა ესეთი ძალისმიერი მეთოდებით მოხდეს ხელისუფლება, თუმცა ამის თელობა ექნებათ მათ, იმიტომ რომ ისინი ამას აპირებენ, ამის განზრახულობა აქვთ, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ ხელისუფლებამ უნდა მიიღოს ძალიან კაცის ზომები. აი ხა ქალბატონი თაკო საუბრობდა, რომ აი რატო არ იქნა მთლიანად გასამართლებული ეს სისტემა. ბიძინა ივანიშვილმა ერთხელ თქვა, როდესაც ჩავიდა ის უცხოეთში იყო მოგზაურობით და საერთაშორისო ორგანიზაციებს ხვდებოდა და დიპლომატებს, იყო ძალიან დიდი მოთხოვნა, რომ ხელი არ ახლოთ ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ეს დემოკრატიულ პროცესებს ხელ შეუშლის. იგივე სოზარ სუბარმაც გააკეთა განცხადება, იცით რა არის, დღეს 100%-იანი რეიტინგი ექნებოდა ოცნებას, მართლაც ეს ადამიანები რომ ყოფილიყვნენ ყველა ციხეში, მაგრამ ჩვენ მოვექცეოდით საერთაშორისო იზოლაციაში, ლარს აქცევდნენ შლარად, ჩვენი ეკონომიკა ჩამოიშლებოდა და გადახედეთ თქვენ პოლიტიკას, აი საერთაშორისო საზოგადოების სხვა ქვეყნების ავსტრიაში, მაგალითად. ნიკა, უნდა შეგეკამათოთ ეს ადამიანები, მაპატიეთ. თაკო გისმენდით. მეც გისმენდით. რომელმაც გამოიმარჯვა მაგალითად ასე. ყველა ციხეში არ მითქვამს. ის აიძულეს რომ ეს თქვენ თქვით საერთოდ პოლიტიკიდან და დატოვა მაგ განანდო. არა, ყველა ციხეში ეს არ მითქვამს, ნიკა. არ შეიძლება ორხმა, ხო შეიძლება მე გაცდილით. მე გპასუხობთ. არა, ხო და ჩვენ შეიძლება ძალიანაც გვინდოდეს. კარგი, გასაგებია, ქალბატონ ნანას ყოთა რეპლიკა, მე მითხრა რომ ანეს რეპლიკა თქვას და ვასრულებ გადაცემას. ნიკა, დიდი მადლობა. ქალბატონ ნანა, გისმენთ. არა, უნდა უპასუხო, ხა ვერ დავტოვებ ესე. ერთი სიტყვით ჩვენ უკვე გადავაცილეთ დროს, მე ბოდიში, მაგრამ ეს არც თქვენი გადასაწყვეტია, არც ხელისუფლებაში მყოფი პერსონალიების მეწაღანეს აღნიშნე. სამართლებრივი პროცესი, ეს არის ურთულესი პროცესი. მე არ მითქვამს, რომ ყველა ამას თქვენ ამბობთ, თქვენ ცუდ ინტერპრეტაციას ახდენთ ჩემი ნათქვამს. მადროვეთ, მეც გისმენდით. მადროვეთ. მადროვეთ, მე გისმენდით. საკაში შედიოდნენ და მანამდე არ იყო დაინტერესება იგივე ევროსაბჭოს, იგივე საერთაშორისო ორგანიზაციების, ეს თქვენ სწორად მიგაჩნია. არა, გამომდინარე. Ну, მადრო. თუ გნებავთ მონოლოგის რეჟიმში ისაუბრეთ. გნებავთ, თქვენ ისაუბრეთ მხოლოდ მაშინ. ძალიან გადავაცილებ. თქვენ მე არ გინდა რომ გიპასუხოთ. არა, მაშინ ერთი წუთით მადროვეთ, რომ მე გიპასუხოთ. მე ვადასტურებ თაკოს არ უთქვამს ყველანი ციხეში ერთი თქვა. ყველა იყო დამნაშავე. რა თქმა უნდა. მე ყველა არ იყო დამნაშავე. ეს დავდას. არა, ნიკა, ნუ ახთენ თუ ინტერპრეტაციას თუ შეიძლება. ყველა ციხეში არა. სამართლის აღდგენა, სხვილი საქმეები, რომელსაც გამოძიებაც კი არ სჭირდებოდა, შემოიდო მიზან მიმართულად თაროებზე. ძალიან გთხოვთ, ნუ შემეკამათებით, იმიტომ რომ მე ამაში ძალიან კარგად ვარ გარკვეული, მხოლოდ ამაზეა საუბარი. და ძალიან გთხოვთ, გამცეთ პასუხი. როგორ უნდა გაუბედო საზოგადოებას, გაწვალებულს 9 წლიანი რეჟიმის შემდეგ, რომ უმსხვილეს საქმეზე, რის გამოც პრაქტიკულად გარდატეხა მოხდა მაშინ ხელისუფლებაში, გირგულიანის საქმეზე ხელის მომწერი მურუსიძე ჩვენ ხელმძღვანელად მივიყოთ. ევროკავშირმა მოითხოვა, მაპატიეთ. ევროკავშირმა მოითხოვა განა მურუსიძის დანიშნა. გამეცით პასუხი თუ შეიძლება. გაცემთ პასუხი. მე გითხარით კიდევაც, რომ ხელისუფლებაზე იყო არნახული დაწოლა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომ არ აღდგარიყო იმ დოზითაც. გასაგებია პასუხი, დიდი მადლობა. არ ამგონია ლაშა ნაცვლიშვილზე ეწოლა ყოფილიყო და ეთქვათ, რომ უდესიას გაურიგდიო. არ მგონია. ეს თქვენი ინტერპრეტაცია. ამ კამათიდან არაფერი არ დაიბადება, არ შეშმარება და არ ჩაკეთება. მოიხსენიებ წინ
ჩადგინა ხელისუფლებას და დღეს იმ დემოკრატიის შუქურის რეჟიმს უწოდებთ, რეჟიმს უწოდებთ, გასაგებია ასრულებს, რეჟიმს უწოდებთ, ნიკოლოზ, ორი ფრაზა მათ აუცილებლად გასაგებია, დიდი მადლობა ასრულებს გადაცემას და ამოიწურა ყველანაირი. ნიკა, ცალკე უნდა ისაუბროთ მხოლოდ თქვენ მონოლოგის. კარგი, გასაგებია, დიდი მადლობა ყველას, თავბატონო ნანა და ასრულებს. ის თავდას მაგაც მოვისმინეთ ჩვენ ბატონი ავთანდილისგან თუ არ ვწდები. ეს იყო პირდაპირი და თავდასხმა ნინო ბურჯანაძეზე, იმიტომ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ გადასარევად ისის ბურჯანაძე ხელისუფლებაში იქნება ის, ვინც დაასამარებს ნაციონალურ მოძრაობას სრულიად სამართლიანად. საქართველოსთან ერთად დაასამარებს. არა, ბოდი შეხა, საქართველოს დაასამარებს მასთან. არ გეკამათებოდი თავისუფალ დემოკრატებს როაქებდი და არ გვინდა. მე დასავლურ კურს ვაქებდა იმიტომ. დასავლურ კურს. ამდენი გაგეხარდებათ, იმდენი აქეთ. თქვენი ნება. რუსულ კურს ვერ მივესალმებ. ეს იციან, სხვა დროს ვილაპარაკოთ მაგ კურსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ ასასრაბოდ უნდა დავიწყოთ რუსეთთან პირდაპირ დიალოგი. მოლაპარაკება რა თქმა უნდა დავიწყოთ, მაგრამ უბლოკო სტატუსი მოლაპარაკება არ არის. ნუ მეკამათებით რა, ამ თემაზე მე სხვასთან დავილაპარაკებ, ალბათ პარტნიორებთან უნდა გავცემასები თუ შეიძლება. ნუ გავცემთ რა, თქვენ ამის შიში გაქვთ და ეს შიში აგისრულდებათ 8 ოქტომბერს. მე მაგითხრათ, როდესაც თემისას გეცოდინებათ თქვენი ადგილი. როდესაც მე ვიგულისხმე რომ ჩვენში ხო, მე ვიგულისხმე ქართველი ხალხი, რომელიც წინააღმდეგობა გაუწევს სწორედ საათის მერე კარგი, გასაგებია, უნდა დავასრულოთ გადაცემა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. ავთანდილ კემულარია, ნიკოლოზ მჟავანაძე, ნანა დევდარიანი, თაკო ჩარკვიანი იყვნენ გადაცემის სტუმრები. მე ვარ მაკარაზმაძე, ეს იყო პრიორიტეტი ნახვამდის.